მოგესალმებით სამხრეთის კარიკეს ეთერში ყოველგვარ როლი გადაცემა კვირის აქცენტი მე მისი წამყვანი თემა ინასარიძე ვარ მეგი ბაქრაძის გადაცვალების საქმეში ფიგურანტი ორი ექიმი ვიოლეტა ინასარიძე და გიორგი აფციაური კლინიკა იმედიდან 30 ივნის გათავისუფლეს რა გახდა გათავისუფლების მიზეზი და რა ეტაპზეა მეგი ბაქრაძის გადაცვალების გამოძიების პროცესი ამ თემებზე სასაუბრო ჩვენთან იმყოფება ვიოლეტა ინასარიძის ადვოკატი ბონდო ვატიაშვილი მოგესალმებით ბატონო ბონდო მადლობა სტუმრობისთვის გამარჯობა ბატონო ბონდო, პირველი კითხვით გადმოვა თქვენთან. თქვენი დაცვის ქვეშ მყოფის ვიოლეტა ინასარიძის სამსახურიდან გათავისუფლება 30 ივნისს მოხდა. კლინიკის დირექტორის თქმით, მიზეზი კლინიკის შინაგანაწესის დარღვევა გახდა. როგორია თქვენი პოზიცია ამ საკითხთან მიმართებაში, მაინტერესებს. ვიახ მოგახსენებთ, ახლა სანამე პასუხს გაგცემთ კითხვაზე, თავიდან მინდა გამოცხადო, რომ ეს არ არის ცხონებული გარდაცვლილი ექთნის გარდაცვალების გამო ბრალდებულები. ესენი არიან ცრუ ჩვენებისთვის მიცემული პასუხისგებაში სისხლის სამართლის კოდექსის 370 მუხლი. ეხლა რაც შეეხება მათ გათავისუფლებას, მე პირადად მიმოწერა მქონდა კლინიკასთან, ხოდა რამდენიმე დღის განმავლობაში საბოლოოდ შევძელი, რომ მათგან მიმეღო კონკრეტული პასუხები, მაგრამ არც თუ ისე დამაჯერებელი. მოგეხსენებათ, რომ 2021 წლის 30 ივნისს ვიოლეტა ინასარიძე მიმართ გამოიცა ბრძანება მისი სამსახურიდან გათავისუფლების შესახებ და აქ მითითებულია შრომის კანონთა კოდექსის 57 მუხლის 16 პუნქტი. რაც იმას ნიშნავს, რომ თვითონ ვიოლეტა ინასარიძემ ერთი წლის განმავლობაში ჩაიდინა ორი დისციპლინარული გადაცდომა. აი, რას ეხება ეს დისციპლინარული გადაცდომა? შეიძლება რომ მოგეხსენებათ, რომ 2021 წლის 24 მარტს რატომღაც გამოცემული ყოფილა ბრჭყალებში ბრძანება ვიოლეტა ინასარიძეს მიმართ დისციპლინარული სახდების სასტიკის საყვედურის გამოცხადების შესახებ. რა თქმა უნდა, ჩვენთვის და არც ვიოლეტა ინასარიძისათვის ცნობილი არ ყოფილა იმის გამო, რომ ბუნებაში ასეთი ბრძანება არ ყოფილა და ეს ბრძანება დაწერილია მოგვიანებით ძველი რიცხვით. სავარაუდოდ, მე ახლა იურისტი ვარ და არ შემიძლია კატეგორიულად განვაცხადო, რომ ესია, მაგრამ ჩვენი ღმარწმენით და ვარაუდობის მაღალი დონით მიგვაჩნია, რომ ეს არის გაყალბებული ბრძანება, რომელიც დაწერილია ახალი რიცხვი. ეხლა რამ განაპირობა ეს? კლინიკის დირექტორი წასული იყო თბილისში, ალბათ სამინისტროში, ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროში და იქიდან დაბრუნებულმა დაიბარა ვიოლეტა ინასარიძე და უთხრა, რომ შენ უნდა წახვიდე სამსახურიდან. ჩვენ ასე გადავაბადა, ეს როდის ხდება? რომ დავაკონკრეტოთ, რა დროის მონაკვეთში? ეს ხდება წინა დღით, 29 ივნისს. დიახ. ხო, ვიოლეტა ინასარიძე დაწერა განცხადება მივლინება იმას შვებულებაზე და არა გათავისუფლებაზე. და რა თქმა უნდა, რომ თავარი ექიმის მიერ გაფრთხილებული იყო, რომ მას უნდა დაეტოვებინა სამსახური და წავიდა სამსახურიდან. მეორე დღეს დაურეკეს ტელეფონი, შეატყობინეს, შემდეგ მივიდა სამსახურში და გადასცეს ბრძანება 30 ივნისით დათარიღებული, რომ იგი გათავისუფლებული იქნა სამსახურიდან და გადმოგცეს ასევე 24 მარტს გამოცემული ბრძანება, სადაც მითითებულია, რომ მან დაარღვია შინაგანაწესი, მიატოვა სამსახური და თავისი უფლებამოსილება არ შეასრულა. თვითნებურად მიატოვა. ბატონო ბონდო, ეს უკავშირდება თუ არა 18 მარტს მომხდარ შემთხვევას, როდესაც მეგი ბაქრაძის ვაქცინაციის დღეს ქალბატონი ვიოლეტა იმყოფებოდა შეხვედრაზე სხვა დაწესებულებაში? უკავშირდება თუ არა? მოგახსენებ. დიახ. დიახ, დიახ. მოგახსენებ. სწორედ 18 მარტს გუბერნიაში, სამცხე-ჯავახეთის გუბერნიაში იმართებოდა სემინარი COVID-19-ის ინფექციასთან დაკავშირებით, აცრებთან დაკავშირებით და სხვადასხვა საკითხებებოდა და ასწრებოდა ორი წარმატებული ექიმი.
ეს მე ნახე ელექტროპოსტაზე მიმოწერები გუბერნიასა და კლინიკებს შორის და კლინიკა იმედმა სწორედ ვიოლეტა ინასარიძე შეარჩია და უთხრეს რომ 18 ივნის ამ დაამსაძე თქვენ დაიყოთ გუბერნიაში სემინარი. სწორედ ამის გამო, იმიტომ რომ უფროსებისგან იყო გაფრთხილებული რომ ის უნდა დასწრებოდა სემინარს, ის წავიდა, მაგრამ გზიდან ვერ დაესწრო სემინარებს მოგეხსენებათ. ზაში დაურეკერო პაციენტი ცუდად გახდა და მობრუნდა მაშინ სემინარს არ დასწრებდა. აი ეს ვიოლეტა ინასარიძეს ჩაუთვალეს გულგრილობაში, თავისი მოვალეობის შეუსრულებლობაში, თვითნებურად სამსახურის დატოვებაში. არა და მიმოწერებში, ელექტროპოსტის მიმოწერებში აშკარად ჩანს, რომ გუბერნიის ადმინისტრაცია და კლინიკის ადმინისტრაცია ერთმანეს წერენ. არ არის პირდაპირ ვიოლეტა ინასარიძეზე რამე გაკეთებული აქცენტი და მიწერილი. ანუ ეს იყო კლინიკის არჩევანი ამის გამო. ვიოლეტა ინასარიძე. ბატონო? ანუ ეს იყო კლინიკის არჩევანი, რომ ვიოლეტა ინასარიძე უნდა დასწრებოდა. ხო, ამას გულისხმობ თქვენ. კლინიკამ აირჩია წარმატებული ექიმი კლინიკისა, ეს არის ვიოლეტა, რომელიც მიავლინა გუბერნიაში სემინარზე დასასწრებად. А батоно бодо ай титом вакцинациის დღეს დაარღვევათ. Я хай вакцинациის დღესთან დაკავშირებით ცოტა მოგვიანებით დაგისვათ კითხვას იქამდე მაინტერესებს თუ კი იყო ეს შინა განაწესის დაარღვევა მთავარ მიზეზად დასახელებული ქალბატონი ვიოლეტას გათავისუფლებისა. თქვენი აზრით რატომ დასჭირდა კლინიკას დაახლოებით 4 თვემდე ამ გადაწყვეტილების მისაღებად რომ მას დაეტოვებინა სამსახური? მისა თუ არ კლინიკა, აი რა იმ სახის გაფრთხილება 30 ივნისამდე ვიოლეტა ინასარიძეს რომ მან თქვა ჩაიდინა რაღაცა სახის გადაწყვეტა. იყო რა იმ სახის გაფრთხილება? აბსოლუტურად, სწორედ მაგას მოგახსენებთ რომ როდესაც ადამიანის მიმართ დასაქმებულის მიმართ ხორციელდება რაიმე სახის ღონისძიება და მას დისციპლინარული პასუხისგებლობა ედება, მას აუცილებლად უნდა შეატყობინონ. ეს შეტყობინება არც წერილობით, არც ზეპირად არ გაკეთებულა. მაგრამ მას ახლა დისციპლინარული პასუხისგებლობის ბრძანებას აქვს თავისი გასაჩივრების ვადები. მართალია ჩვენ ახლა მზადავ გვაქვს უკვე ვასაჩივრებთ ამას, მაგრამ თავის დროზე ეს ბრძანება ჩვენთვის არავის არ უნახებია და ოდნა მინიშნებაც კი არ ყოფილა ამის. ბატონო ბონდო, საკითხზე თამარ გაბონიამ მინისტრის მოადგილემ შემდეგი სახის განცხადება გააკეთა. ციტირებას მოახდენ ახლა, აქცენტი გაკეთდა ეთიკური პრაქტიკის სერიოზულ დარღვევაზე და საბჭომ გასცა რეკომენდაცია სათანადო რეაგირების აუცილებლობის შესახებ. როგორც ჩანს, ეს იყო რეაგირება განხორციელებული ახალციხის კლინიკის მიმართ დროებით, ვიდრე არ დადგინდება საბოლოო მიზეზები. საბოლოო მიზეზების დადგენის შემდეგ საბჭო კიდევ იმჩელებს პროფესიული პასუხისმგებლობის დადგომის საკითხზე, თუმცა ჯერჯერობით დაისვა არაეთიკური და პროცედურული დარღვევების თემა. თქვენი აზრით, რამდენად არის, თქვა, ეს განცხადება საფუძველს მოკლებული იქნა გამდინარე რა პროცესებით მიმდინარეობდა 30 ივნისამდე? ეხლა თვითონ სამინისტრომ რა განიხილა, ვინ იმსჯელა და რა გადაწყვეტეს, ჩვენთვის ეს უცნობია. ეს უბრალოდ გამოვიდა და განცხადება გააკეთა მინისტრის მოადგილემ, მაგრამ იქ კონკრეტულად რა დოკუმენტებზე იყო მსჯელობა და რა ეთიკის დარღვევაზე და გადაცდომაზე იყო საუბარი, ეს ჩვენთვის ნამდვილად უცნობია. ჩვენ ვიცით ერთი რამ, არის ორი ბრძანება გამოსული. ერთი არის დათარიღებული 24 მარტს, რომელიც ჩვენ 30 ივნისს მივიღეთ და გავეცანით, რომელშიც შრომის კანონთა კოდექსის არც ერთი ნორმა არ არის მითითებული და უბრალოდ მითითებულია შინა განაწესი და თვითნებურად სამსახურის მიტოვება. ხოლო მეორე ბრძანებაში შრომის კანონთა კოდექსის 57 მუხლია, ეს ნიშნავს შრომითი ხელშეკრულების შეწყვეტას სხვადასხვა პირობებში. ამ შემთხვევაში იმ პირის მიმართ, ვინც ერთი წლის განმავლობაში ორჯერ ჰქონდა დისციპლინარული გადაწყვეტილება. ბატონო ბონდო, ამ საკითხზე საუბრისას ბუნებრივია უნდა გავხსნათ 18 მარტს მეგი ბაქრაძის ვაქცინაციის დღე.
როგორც აღნიშნეთ, ქალბატონი ვიოლეტა იყო მიყოფებოდა შეხვედრაზე გუბერნიის შენობაში. მაინტერესებს, რომელ საათზე დატოვა მან დაახლოებით კლინიკა, ვისი და რომელ საათზე შეიტყო მან მომხდარის შესახებ. ასევე საუბარი იყო, რომ ქალბატონი ვიოლეტა, როდესაც მან შეიტყო მომხდარის შესახებ, კვლავ დარჩა შეხვედრაზე და იგი ესწრებოდა შეხვედრას, ანუ არ დაბრუნებულა კლინიკაში. მაინტერესებს თქვენი ინფორმაციით, როდის დაბრუნდა ქალბატონი ვიოლეტა კლინიკაში? 18 მარტს და დაბრუნდა თუ არა საერთოდ? კი ბატონო, ვიოლეტა ინასარიძე გუბერნიის ადმინისტრაციაში სემინარზე დასასწრებად კი გავიდა, მაგრამ გუბერნიის შენობაში იგი არ შესულა სემინარს. სემინარს არ დასრებია, გზაში მოაყოლეს და დააწიეს სატელეფონო ზარი და იგი მაშინათვე დაბრუნდა ტაქსით, სხვათაშორის მაშინათვე დაბრუნდა კლინიკაში. ბატონო ბოდი, როდესაც იგი კლინიკაში დაბრუნდა, რა სიტუაცია დახვდა ადგილზე? რამდენი ხანი იყო დაახლოებით გასული მას შემდეგ, როდესაც მეგი ბაქრაძე გახდა ცვლილებით? ეხლა ზუსტად მე მაგას ვერ გეტყვი, საქმის მასალებში და ხარ სწორედ წინა სასამართლოს თომა გვაქვს, მაგრამ ესე იგი უკვე იყო რეანიმაციაში გადაყვანილი და უტარდებოდა შესაბამისი პროცედურები სამედიცინო, რაც გათვალისწინებული იყო აი ამ მდგომარეობისათვის. მან რაიმე სახის სხვა დახმარება აღმოუჩინა მეგი ბაქრაძეს, როდესაც იგი კლინიკაში დაბრუნდა? კლინიკაში როდესაც დაბრუნდა, უკვე პაციენტი გადაცემული იყო რეანიმაციის განყოფილებაში და ამდენად უკვე რეანიმატოლოგები ხედავდნენ ამ პაციენტს. გასაგებია. ბატონო ბოდი, მაინტერესებს, მან ქალბატონმა ვიოლეტამ საგამოძიებო ცხოვრებს მისცა სრულჩვენება, რომელსაც კლინიკის სხვა თანამშრომლებიც ადასტურებდნენ. მოხდა ეს მის ინიციატივით, რომ მოხდარიყო სრულჩვენების მიცემა და ეს მოხდა რამოდენიმე თანამშრომლებთან შეთანხმებით, თუ მოხდა, ვთქვათ, ეს იყო დავალება კლინიკის მხრიდან? ეხლა იმ გაურკვეველ ვითარებაში და დაძაბულ ვითარებაში ეხლა ახალგაზრდა გოგო გარდაიცვალა და ყველა განერვიულებული, დაბნეული იყო. მით უმეტეს ეს ვაქცინა ახალი ხილია და ჯერ გამოუცდელიც კი არის მსოფლიოში და ამიტომ დაბნეულები იყვნენ და როდესაც შეეკითხნენ მან ერთ ეპიზოდში მხოლოდ, ისიც დაბნეულმა, როდესაც შეეკითხნენ თქვენ ესა და ეს ინექცია გაუკეთეთ თუ არა, მან უთხრა რომ კი გაუკეთეთ. მაგრამ ეხლა სრულჩვენება რა არის, აი ამაზე უნდა ვიმჯეროთ. რამდენიმე საათში დაკითხვიდან ვიოლეტა ინასარიძემ განცხადება დაწერა გამოძიებაში თავისი ნები და თქვა, რომ იქმე შემეშალა, ეს ტყუილია, ესე არ მომხდარა და გთხოვთ ხელმეორედ დამკითხეთ, რომ ყველა დეტალი მოგიყვეთ და დავალაგოთ ისე, როგორც იყო. ამდენად ეხლა სრულჩვენების მიცემა მართლმსაჯულებისათვის ხელი შეშლის მიზნი, ეს არის აბსურდი. თუ შეიძლება გამოვა ბატონო ბატონო, ვიოლეტა შენებას სხვა ექიმიც ადასტურებდა, რომელიც ასევე იმყოფებოდა იმ დღეს იმუნიზაციის ოთახში. თუ მათ სხვა დაკონდა ერთმანეთთან კომუნიკაცია, როგორ ხდებოდა ერთი და იგივე სრულჩვენების? ექთანი გზირიშვილი ადასტურებს ამას, რომ ნამდვილად მანაც იგივე ჩვენება მისა და გამოვიდა ტყუილი, რომ იქ რაღაც ინექცია გაკეთდა და ფაქტიურად არ გაკეთებული. დიახ. სხვა არავინ არ ადასტურებს. ბატონო ბოდო, თქვენ გამორიცხავთ, რომ ერთთანაც მე ერთთან დაწერა განცხადება და მოითხოვა ხელახლა. ბატონო ბოდო, თქვენ გამორიცხავთ, რომ იმ დღეს კლინიკის ადმინისტრაცია რაიმე სახით ახტენას ეწოლეს, ან თქვათ, მოლაპარაკებას ქალბატონ ვიოლეტასთან იმის შესახებ, რომ მას მიეცა ეს სრულჩვენება? იკვეთება თუ არა მსგავსი სახის რაიმე გარემოება? მოგახსენ, ეხლა მე არაფერს არ გამოვრიცხავ, მაგრამ ეხლა ჩემ კლიენტთან საუბარი, პირდაპირ საუბარი, ეს არის კონფიდენციალური და მის ნებართვის გარეშე ეხლა მე ვერაფერს ვერ გეტყვი. და თუ ის მოინდომებს, რომ სასამართლო პროცესზე თქვას ის, რაც ჩემთან პირადად ისაუბრა, მე ჩემი ლიერს დავახმოვა. ან მაშინ, როდესაც ეს ფაქტი მოხდა და იგი დაბრუნდა კლინიკაში,
Բաթանո մոտ ռոդեսած կլինիկայի դաբունդը շնթխովիս դրես մաս ռասախիս կոմունիկացիա կոնա կլինիկայի ադմինիստրացիասան թվալ իսինի աբրալեն այի մեծ քաղաքական վիոլետաս Absolutely, Zausirami Arpila, from Violeta Inasarizes, Dinme, Ik Abralebda, I am Gadas Thomas. Shemdom Brevshik, Ukwe, Asuhis Geblobisagan, Tavisari Debis Miznit, Ukwets Amovida, Zlieri Dartma, Violeta Inasarizes, Razgama Ugnebeli, the Sore Diam Detalevshi, Meversheva, Limitor of Violeta Inasarizes, and Miaramox Amis Neber. But on the government, it's also got Vilmes interests as the Vashadio, this Carlton Violetas, as it got Raleo Lobis Camacota. Echla, მართსაჯულებას ჩვენი კონსტიტუციის თანახმად საქართველოში ახორციელებს მხოლოდ სასამართლო. თუ მე დაუშვათ მივეცი გამოებას. გამოძიე მართსაჯულება არ არის. და მანამდე მე შევცვალ ეს ჩვენება და სწორი ინფორმაცია მოგეცი, ეს სრულება აღარ არის. ეხლა იგ რომელიც პასუხისმგებლობას გამორიცხავდა თუ პირი თავი ნებაყოფლობით სასამართლოს გადაწყვეტილებამდე იტყოდა სიმართლეს პასუხისმგებლობა არ ეკისრებოდა მაგრამ იქ უკვე ნუ სხვადასხვა მიზეზების გამო ეს იყო პოლიტიკური რაღაც საკითხები ეს შენიშნა ამოიღეს და ეს მშვენიერი პიროვნების აი პოზიტიური წახალისების მექანიზმი კანონიდან ამოიღეს ამ შემთხვევაში მართსაჯულების ხელი მას არ გაუკეთებია, იმიტომ რომ მართსაჯულება ვერ არის. მართსაჯულება ვიკიპედიის მიხედვითაც, კანონების მიხედვითაც ეს არის სასამართლოს მიერ სისხლისა და სამოქალაქო საქმეებზე ობიექტური კანონიერი გადაწყვეტილების მიღება. Art გამოძიებას და არც პროკურატურას ამ შემთხვევაში მარცხაჯულების განხორციელების ფუნქცია არ აკისრია. გასაგებია. ბატონო მოდი, ბოლო კითხვას დაგისვათ, მაინტერესებს. ამდენად ახლა ის რა შეიძლებაოდა ხო ბოლოს რაც მითხარი, ნუ აქ რა არის, იცი, ნუ ახალგაზრდა ქალბატონი გარდაიცვალა, აღშფოთებული იყო საზოგადოება, ოჯახის წევრები და ნუ ვინ და ნუ რაღაცით უნდა ჩაეხშოთ, ალბათ და აგერ ნახეს რა, ის ჭიანჭველისგან სპილო შექმნეს და ბრალდებული სახით მისეს პასუხისგებაში სამი პიროვნება. ვისი არის საუბარი, ვის გულისხმობთ ბატონო? ეს არის სამინისტრო თუ ეს არის კლინიკა თუ საგამოძიება უწყება, ვის გულისხმობთ კონკრეტულად? ჩემი აზრით ყველა ერთდროულად. სამინისტროს თავისი ინტერესები გააჩნდა ამ საქმესთან მიმართებაში, იმიტომ რომ ვაქცინაციის პერიოდში მოხდა და ზედამხედველი და პასუხისმგებელი მთლიანობაში სამინისტროა, ხოლო აქ ახლა გახმაურებულია და ჩვენთან საქართველოში მოგახსენებათ ახლა საზოგადოებრივი მმართველობა დაწეს და ხალხი რასაც იტყვის, იმის მიხედვით აკეთებს გამოძიებას და აი ეს ბოლო უნდა დამთავრდეს და ყველაფერს დაერქვას თავისი საქართველოს რაიმე უსამართლო გადაწყვეტილების მიღება მოხდეს, რაიმე სხვა მარ ეჭობ წინასწარ. თქვენი განწყობა როგორი? ეხლა რა არის, იცით, ექსპერტიზის დასკვნა ჯერ არ არის და ალბათ კარგახანი კიდევ არ იქნება. Ну, ამ ეტაპზე ჩვენ ეხლა ვიწყებთ სისხლის სამართლის საქმის განხილვას 360 მოკლედ. ეს არის სრულჩვენება. Რომელსაც არანაირი კავშირი კლინიკასთან და მეგი ბაგრაძის გარდაცვალებასთან არანაირი კავშირი არ აქვს. შემდგომ რა მოხდება? ამას ვერ გეტყვით, მაგრამ ჩემი ვარაუდით არაფერი არ უნდა შეიცვალოს და აი ამ კუთხით და აი ამ მოხლით უნდა წავიდეს სასამართლო განხილვა
და იმედი მაქვს რომ გამამართლებელი განაჩენი გაგდო. დიახ. ბატონო ბონდო, ყველა შეკითხვას დაგისვათ. მაინტერესებს რა იქნება თქვენი შემდგომი ნაბიჯები თუ აპირებთ გასაჩივრებას ალბათონი ვიოლეტას სამსახურიდან გათავისუფლების საკითხზე. აუცილებლად ჩვენ უკვე მზათა გვაქვს არჩელი, ერთი დოკუმენტი გვაკლია სარჩელს დაურთოთ შენთან. ეს უკვე ახალციხის რაიონის სასამართლოში სამოქალაქო კოლეგიაში აუცილებლად გავასაჩივრებთ, იმიტომ რომ აშკარა სახეზია კანონის დარღვევა კლინიკის მთავარი ექიმის მიერ. გასაგებია. მადლობა, ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ საუბრობდით მეგი ბაქრაძის გარდაცვალების საქმეში. ფიგურანტი ორი ექიმის ვიოლეტა ინასარიძის და გიორგი ათციაურის გათავისუფლების თაობაზე, რომლებიც კლინიკა იმედიდან 30 ივნის გათავისუფლეს, რა გახდა გათავისუფლების მიზეზი, რა ეტაპზეა განოძიება. ამ თემაზე სასაუბროდ ჩვენთან იმყოფებოდა ვიოლეტა ინასარიძის უფლებადამცველი ბონდო ვატიაშვილი. მადლობა კიდევ ერთხელ ბატონო ბონდო გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებ, რომ დაგეგმილებით მომდენო კვირას ახალი თემით. მადლობა.